ვაუ, ეს მე მგონი ძალიან საინტერესო უნდა იყოს. მოდით ავირჩიოთ გოგოების მეგობრები და წავიდა. მხატვარი გოგოები, მე მგონი ბევრს ყავს ესეთი მეგობრები, არა, რა სიტყვით? კი, მხატვარი მეგობრები ბევრს ყავს. რომანტიული მეგობრები, სულ რო უყვართ რაღაცა ვარდისფრები და სადმე წასვლა კაფეში და რაღაცა. მხატვარი მეგობრებია. ეს არის მხატვარი მეგობარი ჩემი პირადად. შემდეგ social butterfly, ანუ სოციუმში რო უყვართ ყოფნა, თუ რას ნიშნავს, არ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ. Clingy? რა არის, არ ვიცი. Fitness guru, ანუ ფიტნესით რო უყვართ. ეგეთებიც არსებობს, კი ბატონო, workaholic, ანუ მუშაობა რო უყვარს, სულ რო მუშაობს და რო არასოდეს არ აქვს დრო არაფერზე, სულ რო ამბობს, რომ აი დაიცა, დამაცადე, დავამთავრებ და მერე მოვალო, რო ამბობს. Homebody, ანუ სახლში რო უყვარს ეჯდომა. ეგეთებიც ძალიან ბევრია, ვერსად რო ვერ გაიყვან დაქალები, არ ვიცი, მაგრამ ნუ მე პირადად ბევრს ვიცნობ. Adventure, ვისაც სულ უყვარს სიარული, სადღაც მთებში, ბარში და ასე შემდეგ. მერვეზე, შემდეგ influencer პირადად მე, რა ვიცი ვისი მეგობარი ვარ, ვინ ჩამთვლის ძალიან ახლო მეგობრად, მაგრამ influencer-ი მე, კი ბატონო, მე-9-ზე და მე-10-ზე bookworm, წიგნის ჭია, მე ვარ პირადად ეგეთიც, კი ბატონო. ასე რომ აი ეგრე იყოს, ძალიან მომეწონა და იმედია თქვენც, ასე რომ მიდით აბა ბევრი ლაიქები, კომენტარები და მეორე ნაწილი ძალიან სწრაფად. მე მგონი ძალიან მოგეწონებათ. დროებით.